ციხეების სამწუხაროდ აუცილებელი. სხვანაირად ჩვენი ბავშვები ვერ ივლიან წყნარ ქუჩებში და ვერ იქნებიან ჩვენი საზოგადოება ვერ იქნება დაცული. მაგრამ თავადაც ივახციეთ, ეს ციხეები ასევე არის სოციალური პროექტი იმ კაგებით, რომ ადრე პატიმარს ინახავდა, ისედაც ხუბედურია, რომ პატიმ გამოგივიდა საფრთხე, თქო, კრიმინალი, მაგრამ მე ოჯახს ისედაც გაუბედურა ოჯახს შეენახა ისინი მთელი ეს პერიოდი. ახლა აქ არის ისეთივე ყובה პრაქტიკულად, როგორც არის შეერაგებ ძალებში. უნდა მიხაროდეს, არ ვიცი, არ ამგონია, მაგრამ აქ არის ის მიხარია, რომ ამ ჯარის ვიტყვება, რომ შეიძლება ეს არ არის სოციალური სამართლიანი, მაგრამ სამართლიანი იმ ოჯახების მიმართ, რომელსაც მოიხსნა თვითონ პატიმრების შენახვის და ასევე აქ ხდებოდა სოციალური რეაბილიტაცია.